Genderuli თანასწორობა და ქალთა პოლიტიკური გაძლიერება სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტებისთვის საჯარო ლექცია ჩატარდა. ამასთანავე მოეწყო ქალი პოლიტიკოსების დისკუსია. საჯარო ლექციას ჟურნალისტები, გენდერის ექსპერტები და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები გაუძღვნენ. Ჩვენ გვინდა ამ პროექტში გაერთიანდნენ გაერთიანდეს მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიები, ლიდერი ქალები და ერთად ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დააბალანსდეს, შეიქმნას გენდერული ბალანსი და გაძლიერდნენ ქალები პოლიტიკაში, მოვიდნენ ქალები გადამწყვეტლების მიღებ თანამდებობებზე. Მონაწილეებს შესაძლებლობა მიეცათ მათთვის საინტერესო შეკითხვებზე პასუხები უშუალოდ პოლიტიკოსებისგან მიიღოთ. უნივერსიტეტში გამართულ შეხვედრას სტუდენტებთან ერთად ერთადერთი მამაკაცი პოლიტიკოსიც დაესწრო. ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის რეგიონული კოორდინატორის თქმით, პოლიტიკაში ქალთა რაოდენობა უნდა გაიზარდოს. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, ხშირი უნდა იყოს ესეთი შეხვედრები, მე მივესალმები. Იმ საკითხში ქალები უნდა იყვნენ უფრო მეტი პოლიტიკაში. Да, მე მგონი უფრო უკეთესაცაა ჩვენი ქვეყნის ცხოვრება. Ძალიან საინტერესო შეხვედრა ქონდა გენდერულ მედია ცენტრთან. Ვფიქრობ, რომ საინტერესო თემები წამოწიეს წინაპრალზე. Აუცილებელია მართველ პოზიციებზე ქალების, ასე ვთქვათ, წინაპრალზე წამოწევა და მათი აქტიურო გააქტიურება, იმიტომ რომ ყველაზე გაწონასწორებული შვიდები არიან და გადაწყვეტილების მიღების მომენტში შესაბამისად უფრო ნაკლებ შეცდომას უშვებენ და უფრო მეტად არიან შედეგზე ორიენტირებული. უნივერსიტეტის შემდეგ ორგანიზაციის შეხვედრა გაზეთ სამხრეთის კარპიჭის ოფისში გაგრძელდა, სადაც ახალციხის გენდერის მედია ცენტრია განთავსებული. ამჯერად ქალი პოლიტიკოსები ადგილობრივი ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს გაესაუბნენ. შეხვედრის მიზანს გენდერული თანასწორობისა და ქალთა პოლიტიკურად გაძლიერების მექანიზმების შესახებ არჩევნებში ჩართული მხარეების ინფორმირება წარმოადგენდა. Ზოგადად გენდერულ თანასწორობაზე რაც მეტი ადამიანი გაიგებს სიმართლეს და რაც მეტი ადამიანი დარწმუნდება იმაში, რომ ეს არის დემოკრატიის აუცილებელი თანხლები პროცესი, მით უკეთესია. აუდიტორია ორივე ადგილას იყო ძალიან მომზადებული, შეკითხვები ძალიან საინტერესო. ჩვენ გავაცანით ჩვენი ინიციატივები, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჟურნალისტთა გენდერული თანასწორობის ქსელი აკეთებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, იმით რომ სწორედ რეგიონებში შეაქ ამ ტიპის განათლება და რეგიონებში საუბრობს და იწყებს დისკუსიებს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. ეს მედია ცენტრი უკვე რამდენიმე თვე რაც ფუნქციონირებს სამხრეთის კარიბჭის რედაქციაში და მისი მიზანი არის სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება გენდერული თანასწორობის შესახებ და ზოგადად ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის შესახებ. გარდა ამისა, წელს 8 მარტს არის დაგეგმილი ძალიან გრანდიოზული ღონისძიებები ქალთა პოლიტიკაში ჩართულობის გასაძლიერებლად. იქნება მსვლელობა, მარში, იქნება სერიოზული კონფერენცია. მსვლელობები გამართება საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში, მათ შორის შეუერთდება ახალციხეს. Შეხვედრები ახალციხეში პროექტის ერთად გენდერული თანასწორობისათვის ფარგლებში გაიმართა, რომელიც ორგანიზაციამ ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმებისა და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით განახორციელა. შეხვედრას ორგანიზება ახალციხის გენდერის მედია ცენტრმა გაუწია.